2015 წლის იანვარ-მარტში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 2 მილიარდ 279 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის მაჩვენებელზე 10%-ით ნაკლებია. 2014 წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 28%-ით ნაკლებია ექსპორტის რაოდენობაც და სამი თვის განმავლობაში 503 მილიონი დოლარით განისაზღვრა. 3%-იანი კლება განიცადა იმპორტმა და 1 მილიარდ 766 მილიონი დოლარი შეადგინა. Უარყოფითი სავაჭრო ბალანსი დაფიქსირდა და ბრუნვა 1 მილიარდ 273 მილიონი ამერიკული დოლარით განისაზღვრა 2015 წლის იანვარ-მარტში, რაც საგარეო სავაჭრო ბრუნვის 56%-ს შეადგენს. ეკონომიკის ექსპერტი დავით ქათამაძე იმპორტისა და ექსპორტის შემცირებას ლარის კურსის დაცემით ხსნის და განმარტავს, რომ იმპორტი ქართულ ბაზარზე გაძვირდა, შეხედვის მოცულობა კი შემცირდა. ეკონომისტის განმარტებით უმჯობესია ექსპორტი აჭარბებდეს იმპორტს, რაც ჩვენი პროდუქციის მაღალი დონის მაჩვენებელი და საქონლის კონკურენტუნარიანობის გარანტი გახდებოდა. ეკონომისტი არასახარბიელო დაფასებს დეფიციტური სალდოსათვის სისტემური სახის მიცემას. ამიტომ დეფიციტი კიდევ უფრო გაღრმავდა და 130 მილიონით მოემატა. ეს რა თქმა უნდა არაა კარგი სიტუაცია. უმჯობესი არის, რომ ექსპორტი იმპორტს აჭარბებდეს. ეს მიუთითებდა მაშინ ჩვენი პროდუქციის კონკურენტუნარიანობას, უფრო მაღალ დონეს ზღვარდის პროდუქციასთან შედარებით, მაგრამ დეფიციტის გაღრმავება იმას ნიშნავს, რომ ჩვენი საქონლის კონკურენტუნარიანობის დონე კიდევ უფრო დაეცა უცხოთან შედარებით.